მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის, მივესალმებ ტელემაყურებელს. ხო დღეს სიახლე გვაქვს პოლიტიკურ ველზე, რომ ახალი პოლიტიკური პარტია ფუძნდება, პროდასავლური, რაც მთავარია და პრინციპში მთავარი არის ის, რომ პოლიტიკურ ველზე რაც შეიძლება მეტი პროდასავლური ძალა იყოს. ჩვენ რა თქმა უნდა მივესალმებით ესეთ აქტივობას, რაც უფრო მეტი, კარგი, პროფესიონალი გადაწყვეტს, რომ შემოვიდეს პოლიტიკაში და თავისი აგური დადოს ივანიშვილის ხელისუფლებიდან გაშვების საქმეში, რა თქმა უნდა ჩვენ მივესალმებით ამას. თქვენ სწორად აღნიშნეთ, იყო ჩვენ წარმომადგენლები, მიწვეულები, როგორც ასე ვთქვათ, კოლეგა ოპოზიციური პარტიის წევრები, ჩვენები დაესწნენ და უსურვებთ მათ მხოლოდ და მხოლოდ წარმატებებს. კი ბატონო, ისე გრძელვადიან, ესე ვთქვათ, სამომავლო პერსპექტივაში უფრო სწორედ თქვენი პოლიტიკური გუნდი თუ განიხილავს რაიმე ტიპის თანამშრომლობას იმ პარტიებთან, რომლებიც არ არიან 9 პარტიისგან შემდგარ ოპოზიციურ ალიანსში, თქვენ გქონდათ გახარიას გუნდთან თანამშრომლობის გამოცდილება, მაგრამ ფიქრობთ, რომ რაღაც შეიძლება ამ კუთხით უფრო გამსხვილდეთ თუნდაც წინა საარჩევნოდ? ჩვენ გაცხადებული მიზანი გვაქვს, რომ განვიხილავთ პარტნიორად ნებისმიერ ეს იქნება პოლიტიკური ძალა, ეს იქნება სამოქალაქო საზოგადოება, ეს იქნება უბრალოდ აქტიური მოქალაქე, რომელიც თulis რომ შეუძლია გადადგას ნაბიჯები, რომელიც დაასუსტებს ამ რეჟიმს, მოძალადე რეჟიმს, რომელიც ჩამოყალიბდა. რა თქმა უნდა, ჩვენ ასეთ პოლიტიკურ აქტორებთან, აქტივისტებთან და ასე შემდეგ განვიხილავთ თანამშრომლობას. თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, რომ გვაქვს გამოცდილება გახარიასთან საარჩევნო თანამშრომლობის. ჩემი აზრით და ჩემი მოსაზრება ეს რომ ეს იყო ძალიან წარმატებული თანამშრომლობა, იმიტომ რომ ის საკითხები, რაზეც ჩვენ შევთანხმდით წინა საარჩევნოდ, ორივე მხარემ პირნათლად შევასრულეთ და ალბათ ვაჩვენეთ ამ ქვეყანაში, რომ ნამდვილად შეუძლია ორ სხვადასხვა პარტიას ითანამშრომლოს და ეს თანამშრომლობა იყოს წარმატებული და რა თქმა უნდა ესეთი მაგალითები, როდესაც გვაქვს სამომავლოდაც, ვუშვებთ იმას, რომ სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებთან, ეს იქნება საარჩევნო, არასაარჩევნო პერიოდში, კონდეს ძალიან წარმატებული თანამშრომლობა. კი ბატონო, თორნიკე გახარია ვახსენეთ ჩვენ და რა სიტყვით იმ ამბავზე, რომელიც ვნახეთ პარლამენტში ყველამ ჩვენ პარასკევს, თქვენი აზრით რასთან მქონდა საქმე? თავად გახარიას გუნდი ამბობს, რომ ეს იყო ორგანიზებული თავდასხმა ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, თქვენთვისაც ესე გამოიყურებოდა თუ არა ეს დაპირისპირება? ნამდვილად ჩემთვის, როგორც პოლიტიკოსისთვის, მოქალაქისთვის და როგორც იურისტისთვის, ეს არ იქნებოდა როგორც წინასწარ მომზადებული თავდასხმა, რაც გეგმასავით ჰქონდა და ეს არ არის პირველი შემთხვევა, თუ გადავხედავ წინამოწვევის პარლამენტებს, რომ ცდილობენ თან ამოირჩევენ კონკრეტულ პირს და ცდილობენ რომ მას მიაყენონ ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა. ის ფაქტი, როგორც მოხდა ეს დაპირისპირება, აჩენს ამის აღქმას, რომ დაუგეგმეს წინასწარ კონკრეტულ ადამიანებს, რომ მასზე უნდა მოხდარიყო თავდასხმა. ჩვენ რაც ვნახეთ, ეს არის შემაძრწუნებელი და 2 დღეა უკვე გასული ამ ფაქტიდან და არაფერი არ ხდება. თითქოს პარლამენტის შენობა, ეს არის ოქტაგონი, სადაც შეგიძლია ადამიანს გაუსწორდე ფიზიკურად. იქ რაიმე სხვა კანონი მოქმედებს, იქ რა ადამიანზე თავდასხმა არ არის დასჯადი ქმედება. მით უმეტეს ჯგუფურად და ჯგუფურად მოხდა ძალადობის ორგანიზება და განხორციელება, არა მხოლოდ ორგანიზება. და მე შეგახსენებ თქვენ და საზოგადოებას, თუ რამდენი ადამიანი დღემდე იხდის სასჯელს, აი ამ მუხლით სწორედ. მათ კადრებში იყო მაგალითად ქაღალდის ხელსახოცის სროლა. და აი ამ ფაქტის გამო ადამიანი არსებობს, რომელიც წელიწად ნახევარია იხდის სასჯელს. მე შეგახსენებ ზიამაღლობელის საქმეს, რომელიც აი ჩამოლაგდა მთელი ქართული ოცნება და გულშეწუხებულები საუბრობდნენ, როგორ შეიძლება პოლიციელს ხელი გაარტყა და ავად გორდულაძე მათ შორის. კი, თან ჩვენ უნდა გვახსოვდეს წინაპირობა, რაც იყო მზია საქმე, შე ძალიან მნიშვნელოვანია. ის ამბობდა, რომ იმ ადამიანმა, ვისაც ხელის გარტყმის გამო ზის ციხეში, მას მიაყენა ძიმე შეურაცხყოფა, როდესაც იყო მზია ადმინისტრაციული წესით დაკავებული. ეს თუ ასე არ იყო და ტყუილს თუ ამბობდა მზია, ხო შეიძლებოდა მარტივად გამოედოთ ვიდეო კამერები, იმიტომ ყველგანი შენობა აღჭურვილია ვიდეო კამერებით, ეს არ გააკეთეს, ხო? და აი ამ გვაქვს შემთხვევა, როდესაც ამ ქმედების გამო ადამიანი იხდის სასჯელს წელიწად ნახევარია. და დაახლოებით 7-მდე დეპუტატი, რომელიც ათეულობით კამერის თვალწინ უსწორდება თავის კოლეგას, მათზე საქმეც არ იღწვება.
და აი წინა გადაცემაში, როდესაც თქვენთან ვიყავით, როდესაც კითხე და ძალიან კარგი კითხვა იყო, აი რა აძლევს მაგალითად პოლიციელ ზალადობის სიმამაცეს. აი ეს ფაქტი აძლევს მაგალითად. როდესაც ხედავს, რომ შეუძლია პოლიტიკოს იძალადოს თავის კოლეგაზე. რა აძლევს გამბედაობას სპეცრაზმელს, რომ იძალადოს უბრალო მოქალაქეზე. აი ესეთი ფაქტები, დაუსჯელობა. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მივიღეთ სისტემა, ერთგვარი დანაშაულებრივი სინდიკატი, რომელიც თავის ქვეშ მოქმედ ნებისმიერ პირს, ნებისმიერ დაჯგუფებას უქმნის სასათბურე პირობებს იმისთვის, რომ იძალადოს სხვაზე, დაჩაგროს სხვა უსამართლოდ. და მეორეს მხრივ ხედავთ, რომ ტროტუარზე დგომა არის კრიმინალი იმის გამო, რომ იმ ადამიანებს არ ეთანხმება ხელისუფლება და ამის გამო შეიძლება ისინი ციხეში გაუშვან ან რაღაცა კრიტიკული პოსტის გამო შეიძლება ადამიანები დააჯარიმონ ან ციხეში გაუშვან. საბოლოო ჯამში მივიღეთ, აი, რაზეც ხშირად ვსაუბრობდით, რომ ავტოკრატიის და დიქტატურის ბოლო ხო საერთოდ ეს არის, რომ მიდიხარ იმ სისტემამდე, სადაც არავინ არ არის დაცული, სადაც ერთი ჯგუფი იღებს სრულ ძალაუფლებას, რომელიც იღებს უფლებას იძალადოს სხვაზე, იღებს უფლებას მოიპაროს ადამიანების დანაზოგებიც კი, ხო, მაგალითად გულისხმობ, როდესაც აი ბიუჯეტის ძარცვა ხდება და რაც უამრავი შემთხვევა ქონია და მათ შორის თქვენ გაგიშუქებიათ. მივიღეთ სისტემა, სადაც აი გუში ვნახეთ, რომ პრაქტიკულად ყველა თანამდებობის პირის ოჯახის წევრი უცებ ხდება საჯარო სამსახურში მაღალ თანამდებობებზე. აი მარტო ეგენი არიან ესეთი განათლებულები, ჭკვიანები და ასე შემდეგ, ხო? არ და ვიცით უამრავი პროფესიონალი, რომელიც გარბის ამ ქვეყნიდან, იმიტომ რომ ელემენტარული საშუალება არ აქვს, რომ რაღაცა წარმატებას მიაღწიოს და თქვათ შეინახოს თავისი ოჯახი. ეს სისტემა საბოლოო ჯამში მივა თითოეულ ჩვენგანამდე, ჩვენს შვილებამდე და ასე შემდეგ. იმიტომ რომ არ აქვს ასეთ ავტორიტარულ რეჟიმებს საბოლოო ჯამში მუხრუჭი და ეს უნდა გავიაზროთ, რაც შეიძლება სწრაფად. კი ბატონო. თავად ანგარიშზე რა სიტყვით, რომელიც წარადგინა ყობახიძემ, ესე ვთქვათ, აი ამ ინციდენტამდე, ძირითადად ნუ რა თქმა ტრადიციულად ეკონომიკური კუთხით ჰქონდა მთავარი გზავნილები, რომ უკეთესი 4 წელიწადი გველოდება, მაღალ ეშელონებში უკვე კორუფცია ფაქტობრივად სრულად აღმოიფხვრაო და ასე შემდეგ. თქვენთვის რა იყო ესე ვთქვათ დასამახსოვრებელი? ძალიან დასამახსოვრებელი ერთ-ერთი რიცხვი, რაც ახსენა ყობახიძემ, ეს იყო, რომ 40,000 ოჯახი შეუმოწმებიათ სოციალური შემწეობის მიმღებთა ბაზიდან და 22,000-ისთვის შეუწყვეტიათ 22,000 ოჯახისთვის, რაც არის დაახლოებით 56%. ანუ წლების განმავლობაში თავადვე აღიარებენ, რომ სოციალურად დაუცველთა ბაზაში მყოფი ოჯახების 56% თურმე იქ არ უნდა ყოფილიყო. აი ამაზე დიდი აღიარება, რომ ეს ქვეყანა ბოლომდე არის კორუფციაში ჩაფლული, უბრალოდ არ არსებობს. რა კორუფცია მოსპეს, ან ვინ ებრძვის კორუფციას, სხვათა შორის პროკურორმა რამდენიმე დღით ადრე საერთოდ საოცრება თქვა, რომ თურმე კორუფცია ისეთი რაღაც არის, რომ ვერაზროს ვერ აღმოფხვრიან და რა გავაკეთოთ, ეს სხვათა შორის მათი გუნდიდან ხშირად ამბობენ ესეთ რაღაცას, რომ თურმე კორუფცია ყველგან არის. კი, რაღაც დონის კორუფცია არის ყველგან, თუმცა როდესაც სახელმწიფო სისტემები ამ კორუფციას სისტემურად ებრძვიან, იქ მცირდება და არის მინიმუმამდე დასული. ჩვენთან არ არსებობს ესეთი სისტემა, რომელიც ესეთ კორუფციას ებრძვის. აი, ხომ ნახეთ, რომ დააკავეს პრემიერ-მინისტრი, დააკავეს სუსის უფროსი, დააკავეს სხვადასხვა მინისტრები, უმაღლესი თანამდებობის მქონე პირები. სისტემურად რა შეცვალა ხელისუფლებამ? აი, რა თქვა, რომ აი ამ წლების განმავლობაში ესეთი აღვირახსნილი კორუფცია იყო იმის გამო, რომ აი აქ რაღაცა შეგვეშალა, რაღაც კანონი არ იყო სწორად მიღებული, რომელიღაცა სამართალდამცავი რგოლი არ მუშაობდა სწორად, პროკურატურა ვერ იმუშავა სწორად და ასე შემდეგ. არავითარი მსგავსი ნაბიჯები არ გადაუდგა. შესაბამისად, კორუფცია იქნება, უბრალოდ შეიცვალა ის კლანი, რომელიც ერთის მხრივ იყო მომჯდარი ამ საბიუჯეტო სახსრებზე და ახლა არის სხვა კლანი, რომელმაც სავარაუდოდ იცის, რომ თუ მოიპარავს თანხას, ის რაღაც უფრო სწორად და სამართლიანად უნდა გაანაწილოს და ამის გამო გონიათ, რომ ისინი არიან ხელშეუხებლები. ამიტომ კორუმპირებული სისტემა არსად არ წასულა, ქართული ოცნება დგას ამაზე 14 წელია. ამიტომ ისინი ნამდვილად ვერ შეძლებენ, რომ ეს კორუფცია მოსპონ და მეორე ნაწილი რომ ამის სურვილი მათ არც კი აქვთ. კი ბატონო. და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ თორნიკე ისევ ყობახიძის ნაწილში ამ კონტექსტიდან გამომდინარე, თქვენ თქვით რომ როდესაც აფასებდით მომხდარ ინციდენტს, როგორც იურისტი, ასევე შევაფასებო, სამართლებრივ რეაგირებას ჩვენ ვერ ვხედავთ.
აქვე ვიტყვი გულწრფელად, რომ არაერთი ჩხუბი გვინახავს ჩვენ ახლა ქართული პარლამენტარიზმის, ესე ვთქვათ, ისტორიაში თუ ცხოვრებაში, ეს არ გვიკვირს და აქვე ვიტყვი, რომ დიდად არ ვართ განებივრებული იმით, რომ რაღაცა დეპუტატებს თუ უჩხუბიათ ერთმანეთს შორის ამას სამართლებრივ რეაგირება მოჰყოლოდა. რითი იყო ეს განსხვავებული? ანუ რატო ფიქრობთ, რომ ეს რაღაცა აუცილებლად საჭიროებს სამართლებრივ რეაგირებას? ასეთ დაგისვამდით კითხვას, იმიტომ რომ მართლა ბევრი ჩხუბი გვინახავს, გულწრფელად თქვენც იცით, ალბათ ბუნებრივია. სამწუხაროდ, კი, ვიცი. იცით რა, აქ ჩანდა პირდაპირ განსხვავება სხვა დაპირისპირებების შორის. ეს იყო პირდაპირ ორგანიზებული ძალადობა. ანუ გადაწყვიტეს, რომ ადამიანი არც ვიცი რატომ დაესაჯათ, ალბათ იმიტომ რომ მისი პოზიციები არ მოსწონდათ. ეს განასხვავებს, თორემ კი მომხდარა შემთხვევებს სხვათა შორის სხვადასხვა ქვეყნების პარლამენტშიც ყოფილა მსგავსი შემთხვევები ხარ არ ვართ ამით გამორჩეულები. თუმცა ეს განასხვავებს სწორედ რომ იყო პირდაპირი, ასე ვთქვათ, ორგანიზება აი ამ ძალადობის. თუმცა მთავარი აქ რაც უნდა გვესმოდეს არის ის თუ რატო აკეთებს ამას ხელისუფლება. გამოდის პრემიერი მოხსენებით და იწყება ჩხუბი. ამას აკეთებენ იმის გამო რომ მათ არა აქვთ პასუხები ხალხის საჭიროებებზე. მათ არა აქვთ პასუხები თუ რატომ გადის ამ ქვეყნიდან მოქალაქეები. მათ არა აქვთ პასუხები თუ რატომ არ იზრდება ხელფასი, თუ იზრდება ხელფასი მხოლოდ ქართული ოცნების ჩინოვნიკებისთვის და ისევ ამ დეპუტატებისთვის იზრდება ეს ხელფასები. მათ არ აქვთ პასუხი თუ რატომ არ იზრდება პენსია. როდესაც ჩვენ ვამბობდით რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში 4 წლის თავზე 1000 ლარი იქნებოდა პენსია, შარშან მოუმატეს მხოლოდ 20 და 25 ლარით. სად მიდის დანარჩენი ფული? დანარჩენი ფული მიდის ჩინოვნიკების და მათთან დაახლოებული გუნდის ჯიბეებში. მათ არ აქვთ პასუხი იმაზე თუ რატომ ვართ საგარეო იზოლაციაში. ეს ჩვენი პრემიერი რომ დაკრის ხან ირანში და ხან ჩინეთში და რა ვიცი ხან თემურლენგის საფლავზე ხედავთ ამ ადამიანს. რატომ გაწყვიტა მან ურთიერთობა ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან? ამ კითხვებზე მათ პასუხი არ აქვთ. ერთადერთი რაც დარჩათ არის ის რომ იქნიონ მუშტები, ოღონდ ამაშიც კი უნიათოები არიან, იმიტომ რომ ის რაც მათ გააკეთეს არც ქართველობასთან, არც ადამიანობასთან, არც ქრისტიანობასთან, არც ჩვენს რა ვიცი ღირსებასთან ახლოს არ არის, იმიტომ რომ ერთს 10 არ უნდა ესხმოდეს თავს და ამის ახსნა თუ ვინმეს უნდა, მადლობა.